მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დაჩიგებრუნდებით მორგი ვიდეოთი. თუ კიდე გახსოვართ, მოკლედ დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს, მაგრამ რომელ ბლოკსაც შევხედავთ, ის ბლოკი გაჩნდება ჩვენს ინვენტარში. საკმაოდ საინტერესო ჩელენჯია, ამიტომაც იმედი მაქვს მოგეწონებათ ეს ვიდეო, დატოვებთ ლაიქს და გამოიწერთ არხს. ასევე გააქტიურეთ ზარს. ფაქტიურად პიკეიქსი არ დაგვჭირდება ამ ვიდეოში, ასე რომ მოდით ავიღოთ ახლა ბევრი ხე. ხო, ვიდეოები მეგობრებო დიდი ხანი არიდებოდა და რა ვიცი, რა ვეცდები გავაქტიურდე. მოდით ახლა დავკრაფტოთ ესენი და დავკრაფტოთ ეს. აუ, ეხა უეჭველი შეხედვა მომიწევს. ვაუ, მაინც ჯანდაბა. კაი, მოკლედ ეხა გავაკეთოთ მოდით ნაჯახი, ხმალი ჯობია მე მგონი და არა, პიკეიქსიც დაგვჭირდება. სხვათა შორის და PKX-იც გავაკეთოთ. მოკლედ ახლა მოდით მაღარო ვიპოვოთ და ეს ნივთებიც მერე გადავყაროთ რა. აა, ძალიან ბევრი უაზრო ნივთი გაგვეჩნდება ინვენტარში, მაგრამ მაღაროა საპოვნელი. ოპა, მაღაროს თემაც გაიჩიტა. მოკლედ ახლა მოდით გადავალაგოთ რაღაც და მოვაცილოთ ინვენტარიდან ზედმეტი რაც არის ვაფშე ყველაფერი. ესა, აა, ინვენტარი რო გავავსოთ ვაფშე, მაგრამ ჯერ არ გვინდა ამის გაკეთება, მოდით. მოდით რამოდენიმე ბლოკი უნდა მოვთხოვოთ, რომ კობლსტოუნი გავაკეთოთ. Всё, ეხა cobblestones მოვიპოვებთ, საკაი ფოდ ესეც, ასე გავაკეთოთ, ესე ბევრი მოვიპოვოთ და შვენიერია. ოპა, ესე რკინები დავფარმოთ, მოდით, რაც შეიძლება მეტი, რაც შეიძლება მეტი. ოპა, ნახეთ რამდენი რკინა მაქვს პროსტა. ძალიან მაგარი დატაპაკია, მეგობრებო, იმედი მაქვს დატაპაკები, რომ დავიწყე დატაპაკების გადაღება მოგეწონებათ და გაინტერესებთ და ვეცდები უფრო ხშირად გადავიღო. 1-2 საჭმელიც გამოგვეწვას და ეგა, წავიდეთ მაღაროში და ქოალი დავითრიოთ, რა, იმიტომ რომ ქოალი დაგჭირდება. და მაგარი იდეა მაქვს ქოალთან დაკავშირებით. ოპა, ძალიან ბევრი ფურნეისი გვაქვს, რა თმინდა ამდენი. კაი, მე გადავყრი მოკლედ. მოდით აქეთ ჩამოვიდეთ ამასობაში. ესეც ასე 9 ქოალი დავითრია, ხა მაგარი იდეა მაქვს პროსტა ზედმეტი ნივთები ისევ და ისევ გადავყაროთ, მოდით. არ გვინდა, რა ვიცი, ამდენი ქოალი ნახდათ არ გჭირდება, იმიტომ რომ უფრო მაგარ ტაქტიკას ვაჩალიჩებ ხა. წავედით მოკლედ ხა ჩვენ ადგილას, სადაც გვიწყვია ფურნეისები. აქეთ მოვიდეთ, ესეც ასე. და მოდით crafting table-ს ჩავიხედოთ, გავაკეთოთ ქოალის ბლოკი და ესეთი რაღაც გავაჩალიჩოთ და ეხა ქოალი დაფარმოთ. იდეალური, ეხა ქოალი გავაკეთოთ და ძალიან ბევრი გვაქვს. მოდით ორი სტაკი დავიტოვოთ, ორი სტაკი კიდე კაია, დანარჩენი ნუ არ გვჭირდება. მოდით ეხა სად არ რკინები, სადმე ლაგარ რკინები, ესენი წავიღოთ. გავაკეთოთ რკინის ბლოკი და წავიდა. ეხა რკინაზე გავაჩალიჩოთ იგივე რამე. ესე ავხედოთ, დავხედოთ უბრალოდ ჩქარჩქარა და დაფარმოთ ქოალი. კი არ და რკინები. ნახეთ პროსტა რამდენი რკინა მაქვს, ეხა უყურეთ. ოპა, ვაი, იმი რამბავია. ხო არ გადავ. კაი, ეხა გავაკეთოთ მოდით chest plate-ი, გავაკეთოთ შარვალი და კარჩი full set-ი ავაწყოთ რა. ესეც ასე იდეალური ეხა. ესე გავაკეთოთ და გვაქვს full set-ი. ეხა ჩვენ გვინდა ხმალი გაასწორებდა. ვაიმე, რას ვაკეთებ? უიმე. კაი, ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ამოგვივიდა ესეთი მაგარი set-ი, ძალიან მარტივად. ეხა ზედმეტი რაცა გადავაგდოთ ამდენი რკინა, ნახლად არ მინდა ერთი სტაკი მეყოფა დალში რა გადავაგდოთ. ქოალიც აღარ მჭირდება, ნაგავი არ მჭირდება და მოდით გრასით ამოვავსოთ ინვენტარი, რომ გრასი არ შეგვეტენოს და ნაგავი არ შეგვეტენოს, მოკლედ რა. მოკლედ ეხა რაც ჩვენ გვესაჭიროება, კაი ადგილი სპონა, სადაც შეგვიძლია გავაკეთოთ პორტალი, რომ გადავიდეთ ნეზერში. აა, ნეზერში ასევე ის მჭირდება ოქროები. ხო, ოქროებს ბარემ ნეზერში გავჩითავ, იმიტომ რომ აქ არ ამგონია ეხა ოქროები მარტივად გავაძრო. 9 და 1 ამბავი მომიწევს კარგა ხანი, ასე რომ ჯობია წავიდეთ და ვიპოვოთ ბარემ ნეზერისთვის კაი ადგილი რა. ვისოფელი ვიპოვე. წავედით ეხა სოფელში. თანაო, ამ ლოკაციაზე სოფლები მაგარი ლამაზია, აი. ну ეხა დიდი მნიშვნელობა ამას არ აქვს, იმიტომ რომ მაინც ერთჯერადი Minecraft-ის დახურვა თან დატაპაკეთ, მაგრამ მაინც, მაგრამ ასწორებს, იმიტომ რომ სოფელი გავაძრე. მოკლედ ეხა მოდი შევჭამოთ სტეიკი, თუ რავი რაცაა ეს ხორცი რა. დროზე რა, მოკლედ ძლივ შეჭამა, იმიტომ რომ დატაპაკი როგორც ჩანს სამყაროს ტვირთავს, არ ვიცი. მოკლედ აქ შემოვიდეთ, აბა რამე იქნება იყოს, რამე ჩესტი. კაროჩე რა, სოფელში ვერაფერი ვერ ვნახეთ იმენა საინტერესო რა. იმენა ვაფშე ვერაფერი. ასე რომ უნდა ვირბინოთ, იქნებ რამე ვიპოვოთ. რა ვიცი, რა უნდა ვიპოვოთ? ლავა ფული გვჭირდება, მეტი არაფერი. პა, ერთი ლავაც გაიჩითა. მოკლედ ეხა წავიდეთ და უყურეთ. მე ხავ ფიქრობდი ლავას ის დამეთრია რა. მთლიანი ისა თუ ვიპოვიდი რა და შევხვდა ეს და მივხვდი რომ შემილია მე ოფსიდიანები დავფარმო და ასევე მივხვდი იმას რომ გრაველი მჭირდება რომ ფლინტი დავითრიო რა. ასე რომ აქ ამოვიდეთ მოდით ხა. ვახა, აუ ესენი რებს ვიღებ ხელში ჩემი. მოდი აქ და ლავა ავიღოთ, ლავას ვედრო გვაქვს ხა. კაროჩი, ეხა ჩვენ რა გვინდა? ეხა ჩვენ გვინდა წყალი და ჯერ წყალი გვინდა დავასხოთ თუ ჯერ ლავა? ჯერ ლავა.
წესით. თუ ჯერ წყალი. კაი, ნახოთ. მოკლედ, შეგვიძლია აქ რა გავაკეთოთ, ხა იცით? არაფერი. ჯერ წყალი, თუ ჯერ ლავა. მოკლედ, ესეთი რაღაც უნდა გავაკეთოთ, ხა. აქ ლავა, აქ წყალი. ვсё, ოფსიდიანი გვაქვს. ეგა, ოფსიდიანი დავითრიეთ. მშვენიერია. მოკლედ, ხა, მოდით რამე გადავაკეთოთ, მაგალითად ეს. და ვсё. ოპა, ოფსიდიანები, მოდის ინვენტარში ეგრევე ბევრი ავიღოთ მაინც, რავი, რა გვიჭირს. იქიდან რო წამოვიდეთ, კიდე ოფსიდიანის პორტალში ვქვნი. იქიდან რო წამოვიდეთ, მეგობრებო, კიდე ოფსიდიანის პორტალში ვქვნი, ვაფშე იდეალური იქნება. მოკლედ, მოდით ეს ამოვაშენოთ, იმიტომ რომ არ დამჭირდება ზედმეტი სირბილი აქეთ იქით. პორტალის დამახსოვრება და ასე შემდეგ და მოდით ახლა გრაველი გავაძროთ, სადმე აქ უნდა იყოს. აა, აი გრაველი. გრაველიც აქვეა. წავედით აბა ჯოჯოხეთში შევხვდებით. ესეც ასე ჯოჯოხეთშიც ვართ, რაც კარგია მაინკრაფტში ვიყოთ. მოკლედ, მაგლა ამოვიდეთ და ავიღოთ ოქროები, იმიტომ რომ ოქროები ახლა დამჭირდება. რამდენს ავიღებთ გააჩნია თან. იმედი მაქვს საკმაოდ ნორმალური რაოდენობის ოქრო გვექნება. დაკ, კაი, ჯერჯერობით არაფ. Crafting table მაქვს, ხო, მაქვს. რო რამე ბევრი crafting table კაია მაინც. ესე. მუიც საჭმელი. Oops. 2 hours later. Всё, ეგა 9 ოქრო გვაქვს. ეხა გავაკეთოთ ოქროს ბლოკი. Оп, ესეც ასე ოქროს ბლოკი მზად არის და ესე. Всё, ეხა უყურეთ. Оп. Оп, оп. Წავიდა, წამოვიდა. წავიდა, წამოვიდა. Вообще ესე ვიზა. ოპა, ესეც ასე. საკაიფოდ გვაქვს ოქროები. საკაიფოდ კი არა, ეს რა არის ჩი? კაი, მოკლედ აქ მოვიდეთ ახლა. გავიკეთოთ ქუდი, ქუდი ჯობია გავიკეთოთ, რა უფრო მაგარია ქუდი, ოქროს ქუდი. მოკლედ ოქროს ქუდი გავიკეთეთ. ახლა რა გვინდა? ახლა ჩვენ გვინდა ეს ამის გადაგდება, ვაფშე აფერში არ გვჭირდება ეს. და ოქროები პრინციპში გვჭირდება საკაიფოდ, ბიჭო, იმიტომ რომ ეხა ინტერფეარლები უნდა დავითრიოთ, ხო, არ ხადავ, ყველაზე ტვინის ჭამა რაღაც. კაი, წავედით მოკლედ. ესენი ავიღოთ. Всё, დავგაზეთ. ეგა, 6 სალი ინტერფეარლი დავითრიე უკვე. დავაი, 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 დავაი. მითაბა ინტერფეარლები დააყაჭეთ. დააყაჭეთ ინტერფეარლები. ბიჭო, რა გამიმართლა, ხო, არ ხადავ, ე ძალიან შეიძლება დავარდება, როგორც მე ვიცი ინტერფეარლი. და ეგრევე 6 სალი დამიგდო. ჩაიღეთ რა ვინმე ჩემი. მაიცადე, აქ კიდე მაქვს მე ხოშიანად. ესენი აიღეთ. ოპა, რეგენერაციის პოუშენი? არა მაწყენა. ა, ფაიერ რეზისტენსი კიდე უფრო მაგარი. ხო, რა ამბავი ნივთი აქ ენდერფელს სადავინახავ, რომ ჩამოვარდეს. ოპა, აი, ესეც ასე კიდე 12 მაქვს, ხო არ გადააუფ, 12 ენდერფელი. 16. რაღაც ძალიან ხშირად ვარდება, ბიჭო. კაროჩე, რამდენი გვაქვს? ბევრი ენდერფელი გვაქვს საკმაოდ. 28 ინტერფეარლი გვაქვს. მოკლედ, ეხა შეგვიძლია წავიდეთ აქედან. ესე ჩვენი ფორტრესი. წავედით, აბა უცბად გავიქცეთ იქითკენ. საჭმელი ხომ აქვს საკაიფოდ? კი, რო რამე ფაიერ რეზისტენსი შეგვიძლია დავისხათ? არა, მე დავისხათ თავის დროს. თუ ანდა დავისხათ მაგის. მოიცა, ხო ფაიერ რეზისტენსი დავისხი. კი. Всё, წავედით აქედან. უცბად გადავიდეთ ეხა. ვაი, მე ესენი მეზიზღებიან, ძულანი მენა. ოპ, აგერ ბლეიზები. წავიდა, წავიდა. დაუბრიდოთ. ოპ. ოპა, ესეც დავბრიდეთ. მანა ამან არაფერი არ მოგცა სამწუხაროდ. მოდით ახლა შევჭამოთ საჭმელი. აქ როგორ აკეთებენ ხოლმე ამას, რო ტეხავენ. ეს. ოხ. ესე, всё, კიდე ერთი ბლეიზ როდი. კაია, ბლეიზ როდები უნდა დავითრიოთ ბევრი, რაც შეიძლება. ოპა, ორი ბლეიზი კიდე გაიჩიტა. მოდი დააგდეთ ხოლ. არ დააგდო. შენ მაინც დააგდე. ოპა, ეგა, კაია. დავლოდოთ კიდე. აუ, ესე კარგა ხანი მომიწევს. აი, იქით კიდე არის ბლეიზები. აქეთაც არიან. ეგრე? ოპა, ამანაც დააგდო. მოდი აბა აქეთ შენც. ამან არ დააგდო. კაი, ეხა იქით წავიდეთ. იქით კიდე გაჩდებოდნენ და ესე ვირბინოთ, რა ვიცი რა. მარა საჭმელი გვაქვს ცოტა, ბიჭო. კაი, მაქსიმალურად ჩქარა უნდა გავაკეთოთ. პრინციპში გვეყოფა ეს საჭმელი, იმიტომ რომ ერთადერთი აქ რაც გვესაქმება, რომ დავხოცოთ ბლეიზები რა. 10 ცალი მაქვს და მე მგონი რომ უკვე საკმარისია რა. და ეხა მოდით წამოვიდეთ აქეთკენ, ესე მარტივად და თუ კიდე გვჭირდება. მოდით 1-2 ცალი კიდე დავითრიოთ, ზუსტად არ ვიცი რა, რა როგორ ხდება და მოდი რისკის ქვეშ რო არ ვიყო რა. კიდე 1-2 ცალი დავითრიოთ. Всё, 12 ცალი გვაქვს, ეხა შეგვიძლია წავიდეთ ნახდათ, იმიტომ რომ
ხო, პატარა პრობლემა მაქვს. იქით უნდა წავიდე. აქეთ არ არიან ჩემი მტრები, ასე რომ არავინ არაფერს არ მერჩის. აა, იქით არიან. აა, ბლეიზები კიდე. დამწვა. დავიფუფქე. კარჩე იქიდან მოუტყდეთ ახლა ცოტა მოშორებით და აქ სადმე პორტალი გავაკეთოთ ახალი, ხო, მაქვს ოფსიდიანები, მაქვს, რა თქმა უნდა, მაქვს. და კითხვა დავსვიჩი. კარჩ წავით აბამ, გავაკეთოთ პორტალი უცბად. ოპ, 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 ოპ. აა. თავიდან. ესეც ასე, всё, პორტალი მზად არის, ახლა რა გვჭირდება, ფლინტენ სტილი აქედან დავტყდით. ოპა, აქეთ სოფლთან გავუჩიდეთ, მოდი სოფლისკენ წავიდეთ ახლა უცბად და რაღაცა თემები მოვაყომაროთ, რა მოვაყომაროთ, ხო. ეს შევჭამოთ თან დროზე და წავედით, დავიძინოთ პირველ რიგში. ესეც ასე და დავიძინოთ ეგრევე, სადმე ის მინდა, სახლი მინდა ლოგინით. ჯანდაბა, ჯანდაბა, იქით იქნება. რაღაც ხმა იყო, მეთქი მომსდევს ვინმე თქო. ადექი, ადექი თუ შეიძლება უცბა დამაძინე რა, თუ ძმა ხარ. ჯიგარი ხარ, გაიხარე. უბრალოდ უეჭველ დაალაიქეთ ეს ვიდეო რა. კარგახანი ვიღებ, რაღაც საუკუნე რაღაცა არა, როგორც წინა, წინას ძალიან დიდ ხანს ვიღებდი, ამას უფრო ნაკლები ხანი ვიღებ, იმიტომ რომ უფრო მარტივია, მაგრამ მაინც დაალაიქეთ ვიდეო რა. დაალაიქეთ. კაროჩე, ეხა წავიდა, ესენი გავაკეთოთ, მოდით. What? ა, ვაიმე, ვაიმე, რა ოკეი. აა, ესე კეთდება, ეს სულ დამავიწყდა, ბიჭო, 6 ცალი მყოფნი და არა და. ლოლ. კაი, 16 ცალი მაქვს ახლა. წავიდა, აბა. წავედით. საითკენ? აი, იქით უნდა წავიდეთ. ნაის. მოკლედ, სადღაც აქ არის რა, დავაი, აქ უნდა ჩავთხაროთ, წყალი რო რამე ხოძე მაქვს. აა, სიმაღლე, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა სიმაღლეზე უნდა იყოს ეგ, რა ქვია მაგას. დამავიწყდა. Stronghold, stronghold, რაღაცა ეგეთი ქვია, ხო? მოკლედ ვიპოვე რა, რაც მე აქ ვთხარე და ვეძებე. აა, კაროჩი, ხო, რა რამოდენიმე წუთი ალბათ ვიპოვე, გასული ვიყავი ცოტა ხნით და კაროჩი, ეხა უნდა ვიპოვოთ ის ადგილი, სადაც ჩვენ გადავალთ დრაკონთან და მოვკლავთ. ასევე მშვილდი მჭირდება სხვა სხვათა შორის რა. იქით წღანის მოვკალი სკელეტონი და დააგდო მშვილდი და შეიძლება კიდევ გქონდეს. ხო, მაგრამ გაფჭებული იქნება ეს ეხა. უჩი. ძალიან ტვინის ხუნვა ეს, სად ვარ ჩემ? ох карები რა რანაირ ადგილას ვარ ჩემი სათქამე ჩიტა ხო არ გადავპ კაი აქ მაინც რაზე შემოვდივარ რამე ხო არ არის თქო ვიფიქრე და რა რა უნდა იყოს აქ ეს ამთავარი კაი მოდი შევჭამოთ ესეც აუ ეს სულ დამავიწყდა ისინი რომ ეძლევა ბლოკები ვაიმე ჩ აჰა აუ მარტო ერთია ეს ხო არ გადავ კიდე კაი ბლომა დავიღე ხო არ მე кайფები წავიდა ოპ ჩავხტით, ესეც ასე, всё, გავიჩითეთ. დროა მაინკრაფტის დახურვის, ხო? Ну, მართალია, დატაპაკეთ, მაგრამ აიც. წამოვიდით, აბა. Ender Dragon. მოიცადე, შულდი მაგ ისრებიან მაგ ლოლ, ნაის. იქ აძრომა მომიწევს სათითაოდ ყველა იმაზე, შენობაზე. მოეთ, კაი, აუძრეთ თან კუდი გადავაგდე იმის რკინის, კაი, არა უშვებს. ავედით უცბად რა. უცბად ავედით. так მესამეს თან ამოვედი უკვე ესეც მოვანგრიე აუ ძალიან დაბლა ვახჩი ესეც აპ მაინცა ესეც მეხუთე ნაის ეხა აქ ჩავხდეთ ვახ ის რა შვება ბიჭო იმას რა უნდა აპ არის როლო შენაგაუ ის როლა ნახე გადაურჩი გადაურჩი დაბლა ის როლა დროზე ამოვიდეთ так ეხა რა გვინდა ჩვენ ბიჭო, ენდერფელს ვერ ვისრი იქითკენ? არა, აპასნია რა. აპასნია, აპასნია. ვახშინ. ვახ, გადაურჩი, გადაურჩი. ესეც ასე, ნაის. всё, წავედით აქეთ. ვაიმე, რა გადაურჩი, კინაღა მოუკვდი. ხო არ გადაობ, ეხა იქით უნდა ავიდეთ. არა, აქეთ ავიდეთ, მოდი. აქ ეჯობია. ოპ, ოპ, ესე ავიდეთ. ჩქარჩქარა დავდგათ ბლოკები. 2 hours later. ტოქსი დავითრიე რა ხოშიანად ისინის საჭმელი და წავიდა ეხა რო არ მოკვდარიყავი პროსტა იმიტომ რომ საჭმელი ვაფშე აღარ ქონდა და ეშვა ისევე ეს აქ ხო არ გადავ მაინც წავედით უცბად ეს შევჭამოთ ნახე გაფრინდა რა როცა მოვედი მაშინ გაფრინდა მაინდა მაინც აუ ტოქსი მაგარი დავიღალე რა მოდი აქ რა ნახე ეხა შენ გიტირებ ყოფას მოკვდი გთხო არ გაფრინდე რა. კაცულად. ეგაო, всё, ძლივს, ვაიმე, დავიტანჯე, ხა ესენი კიდეჭი.
წადი რა აქედან შენ დრაკონი მოუკალი შენ იმ ჩემი ფეხები ხო დავაი ლეველები ისე ვახ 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 აა ეს მკლარია უკვე აღარ მაძლევს დემეჯს ხო ესენი უცბად ავკრიფოთ აი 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 და წავედი აბა ჰე აა მაინკრაფტი გამოჩნდეს ესეც ასე მაინკრაფტ დახურულ ჯავა ედიშენ იე ვახ აკაც სკელეტონები არიან და ობობები და კრიპერები ვაიმე შემოვიდი აქ აპ აპ წადი აქედან დამსვი დამაძინე მოკლედ მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო ძალიან დიდი დრო დაიხარჯა ამ ვიდეოზე ძალიან დავიღალე ხა კიდე დავაედით უნდა ეს ყველაფერი რომ ეს ერთი 2 საათი ნახევრიანი თუ 3 საათიანი არ ვიცი კარჩი ძალიან დიდი ხნიანი ვიდეო გავაკეთო რაღაც 15 წუთიანი ან 20 წუთიანი სადღაც ეგრე რა მოკლედ იმედი მაქვს დღევანდელი ვიდეო მოგწონათ დატოვებთ ლაიქს გამოვიდართ არხს გემში დავებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე